თავი მეოთხე და წყნარ წყლებზე წამიძღვება მე. თუ ცხვარი მშრალ და ნახევრად მშრალ მიწაზე კარგად ვითარდება, წყლის მიღებაში კი ყოველთვის განიცდის საჭიროებას. ცხვარს არ შეუძლია ზოგიერთი აფრიკული ჯიშის გაზელის მსგავსად ბუნებრივი საკვებიდან მიღებული მცირეოდენი რაოდენობის წყლით დაკმაყოფილება. საკითხი, თუ სად და როგორ მოიპოვონ წყალი ცხვრებმა, აგრეთვე დამოკიდებულია მეცხვარეზე. მან იცის, თუ სად იმყოფება საუკეთესო საწყურებლები. სინამდვილეში კი საქმე ვითარდება ისე, რომ ეს საწყურებლები თავად მან უნდა ააგოს საკუთარი დანახარჯებითა და ძალისხმევით. ამ ადგილებისაკენ მიჰყავს მერე მას თავისი ფარა. სანამ ჩაუფიქრდებით თავად წყაროების არსებობას, გამოვიკვლიოთ, თუ რა როლს ასრულებს წყალი ცხოველისთვის და რატომ არის ის ასე აუცილებელი მისი კეთილდღეობისათვის. ცხვრის სხეული დაახლოებით 70% წყლისგან შედგება. წყალი აუცილებელია სხეულში ნივთიერებათა ცვლის ნორმალური მოქმედებისათვის. ნებისმიერი უჯრედი შეიცავს წყალს, რომელიც განსაზღვრავს მის ზომასა და სასიცოცხლო მოქმედებას. სხეულში წყლის შემადგენლობაზე დამოკიდებულია ძალა, სასიცოცხლო ენერგია და სიდიდე. იგი აუცილებელია ჯანმრთელობისათვის და საერთო გუნება განწყობილებისათვის. თუ წყლის მიღება შემცირდება, როგორც წესი, შეიმჩნევა ორგანიზმის გამოშრობა. უჯრედებისთვის წყლის მიწოდების შეწყვეტამ ცხოველისთვის შეიძლება ყველაზე სერიოზული შედეგები გამოიწვიოს. იგი კარგავს წონას და სუსტდება. წყლის უკმარისობის დროს ცხოველს აწვალებს წყურვილის გრძნობა. ეს შეგრძნება მიანიშნებს იმაზეც, რომ ორგანიზმი ითხოვს წყალს და წყლის მარაგი უნდა შევსებულ იქნას. ბიბლიაში წყალი ღვთის სიტყვის სიმბოლოა. ამიტომ წმიდა წერილები მიუთითებს იმაზე, რომ წყალს საჭიროებს არა მარტო ფიზიკური სხეული, რომელიც შეგუებულია რომ ის მიიღოს, არამედ ადამიანის სულსაც სწორია და შეგუებულია იმას, რომ მიიღოს წყალი, ღვთის სიტყვა. ღარიბ ღატაკნი წყალს ითხოვენ და არ არის მათი ენა წყურვილისაგან გაშრა, მაგრამ მე უფალი ვუპასუხებ ისრაელის ღმერთი, მათ არ მივატოვებ. ისაია თავი 51 მუხლი 17. თუ ცხვრებს სწურიათ, ისინი შფოთიანად იწყებენ წყაროების ძებნას, რათა მოიკლან წყურვილი, და თუ მათ არ გაუძეხი სუფთა წყლის წყაროებთან, მათ შეუძლიათ მოწამლული ჭუჭყიანი გუბეებიდან შესვრიპონ წყალი, საიდანაც ისეთი სახის პარაზიტებით ავადდებიან, როგორებიცაა ლენტისებრი, ანუ ძაფოვანი მუცლის ჭია, ან მსგავსი ავადყოფობების გამომწვევი ბაქტერიები. იესო ქრისტე, ჩვენი კეთილი მწყემსი, ერთგვაროვნად მიუთითებს იმაზე, რომ ადამიანის სულის მოთხოვნილების წყურვილი შეიძლება მხოლოდ მაშინ იქნას სრულად დაკმაყოფილებული, როცა ეს სული მასში, იესოში იპოვის თავშესაფარს. ნეტარ არიან სიმართლისათვის მშიერ წყურვალნი, ვინაიდან ისინი გაცხებიან. მათე თავი 5 მუხლი 6. იერუსალიმში კაროობის დღესასწაულზე იგი გახსნილად მოუწოდებს: თუ ვინმე სწურია, მოვიდეს ჩემთან და შესვას. იოანე თავი 7 მუხლი 37. ბიბლიაში გამოთქმა შესვა ნიშნავს მიღებას, მიიღო შიგნით ან ირწმუნო. ესე იგი შესვა გადატანითი მნიშვნელობით ნიშნავს, რომ ადამიანი იღებს ღმერთის მიერ შემოთავაზებულ მარადიულ სიცოცხლეს იესო ქრისტეში და ამავე დროს გარდაქმნის მას თავისი საკუთარი პიროვნულობის შემადგენელ ნაწილად. იმ ადამიანებისთვის, ვისაც სწურიათ ღმერთი, სიძნელე ხშირად იმაში მდგომარეობს, რომ მათ არ ესმით, თუ რას ეძებენ სინამდვილეში და სად უნდა ეძებონ. მათი უნარი ღვთისმიერი სულიერი ცხოვრების აღქმისა თითქმის ჩამკვდარია.
თავის სასოწარკვეთილ მდგომარეობაში მყოფნი, ისინი წყურვილის მოკვლას ცდილობენ ნებისმიერი ბინძური გუბიდან მიღებული წყლით. წმინდა ავგუსტინემ, წარმოშობით აფრიკელმა კართაგენიდან, ეს წყურვილი კარგად განაზოგადა ერთ წინადადებაში. ღმერთო, შენ შეგვქმენი ჩვენ, შენთვის და ჩვენი გული მოუსვენარია, სანამ არ დამშვიდდება შენში. მსოფლიოს რელიგიებს, წარმართულ კულტებს და ადამიანურ ფილოსოფიას საწყისი სწორედ ღმერთისადმი ამ წყურვილში აქვთ. დავიდს ეს შემეცნებული ჰქონდა, როცა 22 ფსალმუნს წერდა. იგი იხილავდა ცხოვრებას ცხვრის თვალის ხედვიდან და წერდა: იგი კეთილი მწყემსია და წყნარ წყლებზე წამიძღვება მე. სხვა სიტყვებით ეს იმას ნიშნავს, რომ მხოლოდ მან, კეთილმა მწყემსმა იცის, თუ სად შეიძლება ამ წყნარი წყლის ნახვა, რომელსაც შეუძლია წყურვილი მოუკლას ცხვრებს და შეუნარჩუნოს მათ ძალა და ჯანმრთელობა. წყალს ცხვრები ღებულობენ სამი ძირითადი წყაროდან: ცვრიანი ბალახით, ღრმა ჭებიდან, წყაროებიდან და მდინარეებიდან. ადამიანთა უმრავლესობამ არც კი იცის, რომ ცხვრებს რამოდენიმე თვის განმავლობაში სასმელი წყლის გარეშე შეუძლიათ იარსებონ. ამისათვის საკმარისია არც ისე ცხელი ამინდი და დილაობით კარგად დანამული საძოვრები. ჩვეულებრივად ცხვრები ბალახის ძოვას გამთენიისას იწყებენ და თუ ღამეც მთვარიანია, ისინი ღამის განმავლობაშიც ძოვენ ბალახს. უთენია დილას ბალახი განსაკუთრებით დაფარულია ცვარით და იღებენ რა საკვებთან ერთად გამაცოცხლებელ დილის ნამს, ცხვრებს დიდი ხნის განმავლობაში შეუძლიათ იმყოფებოდნენ კარგ ფორმაში, თუ აქვთ იმის საშუალება, რომ ბალახი დილაადრიანად ან მზის ჩასვლის შემდეგ მოძოვონ. ნამი, ეს ბუნებრივი გამჭირვალე სუფთა წყალია. არა მგონია მოიძებნოს წყნარ წყლებზე არსებული დილის ნამზე უკეთესი სახე, ვიდრე ვერცხლივით მბზინვარე წყლის წვეთები, მძიმე საყურესავით ჩამოკიდებული ხასხასახის ფოთლებზე ან ცისარტყელას ფერებით არეკლილ ბალახზე მზის პირველი სხივებისგან. კეთილი და მონდომებული მეცხვარე ყოველთვის შეწუხებულია იმის თაობაზე, რომ მის ცხვრებს ჰქონდეთ ნოყიერი, ქორფა დილის ცვრით დანამული ბალახი და თუ აუცილებელია, იგი დაუყოვნებლივ უთენია ადგება და თავის ცხვარს გაუძღვება ნამიანი საძოვრებისაკენ. და სადაც არ უნდა უწევდეს მის ფარას ბალახის ძოვა, ახლო თუ შორეულ საძოვრებზე, წყემსი ყოველთვის ზრუნავს იმაზე, რომ მის ცხვრებს შეეძლოთ დაკმაყოფილდნენ ნამისაგან გაცოცხლებული ქორფა ახალი ბალახით. უნდა აღინიშნოს ის, რომ ქრისტიანები, რომლებიც ასხივებენ განსაკუთრებულ სიხარულსა და რწმენას და ადვილად უმკლავდებიან ცხოვრებისეულ სხვადასხვა გვარ შეჭირვებებს, დილაადრიან გამოღვიძებისთანავე იღებენ სულიერ საკვებს, ღვთის სიტყვას. დილაადრიან წყნარ საათებში ისინი მიეშურებიან წყნარ წყლებზე, ანკარა წყაროებთან, სადაც პირდაპირი გაგებით ისრუტავენ იესოს ცხოვრებას, რათა წინ დაუდგნენ იმ დღის ყველანაირ მოულოდნელობას. ეს ბევრად აღემატება იმას, ვიდრე ის, რომ ყოველდღიური კითხვა ჩვეულებად იქცეს. ეს გახლავთ პრაქტიკული სინამდვილე ღმერთის მოყვარული ადამიანების ცხოვრების აღწერილობა ნათლად დაგვანახვებს, რომ მათ ყოველდღიურ წყნარ დროში ადვილად ვიპოვით უფლისათვის მათ კურთხეულ შრომას. მხოლოდ მაშინ შეუძლია ქრისტიანის ყურს მისწვდეს უფლის ხმას, რომელიც მას გაუძღვება და გაამაგრებს. ამ წყნარი დროის ლოცვები, შინაგანად დაგროვილი საუნჯე და ურთიერთობა იესო ქრისტესთან აკაჟებს სულიერად ქრისტიანს. წყურვილი მოკლულია და გული ავსებულია სიმშვიდით. იქ, სიწყნარესა და მარტოობაში, ღმერთის ხმის გაგონების მოლოდინში, მივყავართ იმ მშვიდი ადგილისაკენ, სადაც ძველი ჰიმნის სამოჰანგების გალობა ისმის. ისევ და ისევ მისი სულის ცვარის წვეთებს ჩემი სიცოცხლე ისრუტავს და მშვიდდება სულიერად. ფიქრებში კვლავ ვუბრუნდები ჩემს ცხვრების ფარას.
ადრეული დილის სიწყნარეში ჩემი ცხვრები მუხლამდე იდგნენ დილის ცვარით დანამულ ბალახში და ძღებოდნენ ნოყიერი ქორფასაკვებით. როცა მზე შუბის ტარისკენ იწევდა და ცვარი ფოთლებიდან და ბალახებიდან ორთქლდებოდა, ცხოველები ჩრდილში იმალებოდნენ. იქ ისინი მაძღარნი და კმაყოფილნი ისვენებდნენ და მთელი დღის განმავლობაში ცოხნებოდნენ. ეს სურათი ყოველთვის ავსებდა ჩემს გულს განსაკუთრებული სიხარულით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი უფალი და მხსნელი ასევე დაწყარებულია და ხარობს, როცა ახალ დღეს ლოცვით ვიწყებ. იგი ხარობს, როცა მე დამშვიდებული, კმაყოფილი და მოსვენებული ვარ, როცა იგი ხედავს, რომ სულითა და ხორცით კმაყოფილებასა და სიმშვიდეში ვიმყოფები. სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია ის, რომ ქრისტიანების უმრავლესობას საქმე სხვანაირად აქვთ. ხშირად ისინი ცდილობენ გამოიყენონ ყველანაირი ადვილად ჩანაცვლებადი გადაწყვეტილებები იმის მაგივრად, რომ დაიკმაყოფილონ წყურვილი ჭეშმარიტ წყაროებთან. ისინი ცდილობენ ჩამოაყალიბონ თავიანთი სული და ინტელექტი ფართო განათლების მიღების წყალობით, ესწრაფვიან რა სამეცნიერო კარიერას, ეწაფებიან წიგნებს ან ბედნიერებას პოულობენ განსაკუთრებულად უცნაურ ხალხთან ურთიერთობაში. და მიუხედავად ყველაფერი ამისა, გულის სიღრმეში ყოველთვის ცარიელები და დაუკმაყოფილებლები რჩებიან. ჩემი ნაცნობებიდან ზოგიერთი მიეკუთვნება ჩვენი ქვეყნის ყველაზე განათლებულ და გამოჩენილ მეცნიერთა და პროფესორთა ჯგუფს. და მიუხედავად ამისა, მე ხშირად შემიმჩნევია მათში დაუკმაყოფილებლობის სევდა და რაღაცის წყურვილი, რომელიც ვერ მოუკლეს მათ ვერც განათლებამ, ვერც შემეცნებამ და ვერც წარმატებებმა პროფესიაში. ადამიანები არიშურებენ არანაირ ძალისხმევას, რათა თავიანთი სულის სურვილები დაიკმაყოფილონ. ისინი ამ წყურვილის მოკვლას ცდილობენ ხელოვნებაში, მეცნიერებასა და მუსიკაში, ლიტერატურაში, ყველგან ეძებენ შევსებას სულისთვის და მაინც ვერ მშვიდდებიან. ჩემს ნაცნობთა წრეში არიან ასევე გამოჩენილი მწერლები და მხატვრები. დამახასიათებელია ის, რომ მათი უმრავლესობის ცხოვრება ძალიან ტრაგიკულია. ისინი ცდილობდნენ სულიერი წყურვილის დაკმაყოფილებას მიწიერი ცხოვრების ბინძური წყაროებიდან, მაგრამ დარჩნენ უბედურნი, დაუკმაყოფილებელნი და სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილნი. არსებობენ ისეთებიც, რომლებიც ცდილობენ ამ წყურვილის მოკლას სხვადასხვა ფიზიკური დატვირთვებით, ციებცხელება შეპყრობილებივით გადაეშვებიან ხოლმე სპორტის სხვადასხვა სახეობებსა თუ მოგზაურობებში. მონდომებას არიშურებენ მოსინჯონ სხვადასხვა სახიფათო ღონისძიებები, გატაცებულები არიან საზოგადოებრივი თავშესაქცევი გართობებით. აქვთ ყველანაირი ჰობი და სხვადასხვა გვარ საზოგადოებრივ პოლიტიკურ პასუხისმგებლობასაც იღებენ თავიანთ თავზე. მაგრამ გამოცდიან რა ყოველივე ამას, იძულებულები არიან აღიარონ, რომ მათი ღრმა მისწრაფება ჯერ კიდევ არ არის დაკმაყოფილებული და ეს პრობლემები კვლავ გადაუჭრელია. წინასწარმეტყველი იერემიას საშუალებით ღმერთი ყოველგვარი ქარაგმების გარეშე გვეუბნება. მე ცოცხალი წყლის წყარო, დამტოვეს, რათა თავიანთვის ამოეკვეთათ ჭები, დაბზარული ჭები, რომლებიც ვერ დაიკავებენ წყალს. იერემია, თავი მეორე, მუხლი მეცამეტე. ეს სიტყვები გვაიძულებს ჩავფიქრდეთ. ისინი გვიხატავენ დამსხვრეული სიცოცხლის, გაცრუებული იმედების, დაძაბუნებული სულების თვალსაჩინო სურათს ადამიანებისა, რომლებიც სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილები ეძებენ წყალს. ახალგაზრდების თანამედროვე თაობა სასოწარკვეთილებამდეა გატაცებული ნარკოტიკებით, ალკოჰოლითა და სექსუალური თავგადასავლებით, რათა დაიკმაყოფილონ სულის წყურვილი. მაგრამ სამწუხარო შედეგები წარმოადგენენ კლასიკურ მაგალითს იმისას, რომ ასეთი სახის მავნე სიამოვნებები ვერ ჩაანაცვლებს ცოცხალი ღმერთის სულს. ამ საცოდავმა ადამიანებმა ამოკვეთეს დაბზარული ჭები. მათი ცხოვრება სავსეა გოდებითა და უბედურებით. ჯერ კიდევ მოსაძებნია პირველი ნამდვილად ბედნიერი ჰიპი.
მათი სახეები გამოხატავს შინაგან უიმედობასა და სასოწარკვეთას, ბედნიერებაზე ლაპარაკიც კი ზედმეტია. ამ მორყეული და დაავადებული ქაოსური საზოგადოების ცენტრში მოგვევლინა იესო ქრისტე. თავისი აუჩემებელი მანერით იგი გვიწვევს თავისთან. იგი მოგვიხმობს ჩვენ გავყვეთ და მივენდოთ მას. მან ყველაზე უკეთესად იცის თუ როგორ უნდა იქნას მოკლული ეს წყურვილი ჩვენს გულებში. იგი იცნობს ადამიანის გულს, ადამიანის სულის ნირი და ადამიანის სულის გასაოცარი უნარი მიიღოს უფალი. მან ზუსტად იცის, რომ გულის სევდას ვერ განაქარწყლებენ სხვა ღმერთები თუ კერპები, ეს მხოლოდ იესოს შეუძლია. ღმერთის ღრმა ჭები, რომლებიდანაც ჩვენ შეგვიძლია შევსვათ, ყოველთვის არა აუცილებელი წარმოადგენდეს მოვლენებს, რომლებზეც ჩვენ შესაძლებელია ვოცნებობთ. მე ჯერ კიდევ ნათლად მახსოვს ერთი შთამბეჭდავი მოვლენა. ეკვადორული აფრიკის მწხუნვარე მზის ქვეშ მყოფი, მე თვალყურს ვადევნებდი, თუ როგორ მიჰყავდათ ადგილობრივ მკვიდრ მაცხოვრებლებს თავიანთი ფარა წყლის საწყურებლების მეპატრონეებთან. ზოგიერთი საწყურებელი წარმოადგენდა უზარმაზარ გამოქვაბულს, ადამიანების მიერ გამოკვეთილს მდინარის ქვიან სანაპიროზე. ეს გამოქვაბულები ჰგავდნენ უზარმაზარ ქვაში გამოთლილ სათავსოებს, სადაც საფეხურებს ჩავყავდით ქვემოთ საწყურებლებთან. ფარა ამ ღრმა წყალსატევებში შეჰყავდათ, სადაც მათ ელოდებოდათ ცივი გამჭირვალე ანკარა წყალი. ქვემოთ წყაროსთან იდგა გაშიშვლებული მეპატრონე და ამოხაპავდა ხოლმე წყალს ცხრებისთვის. ეს გახდათ დამღლელი და დაძაბული საქმიანობა. ოფლი ღვარაც დიოდა მას სხეულზე და აპრიალებდა მის კანს. როცა მე ახლომახლო მდგარი თვალყურს ვადევნებდი, თუ როგორ იკლავდნენ წყურვილ ცხოველები იმ პაპანაკება სიცხეში წყნარ წყლებზე, ახლებურად ახსენი ის მოვლენა, რომ ამ ცხოველების კეთილდღეობა მთლიანად დამოკიდებული იყო ამ მეპატრონე მეცხვარის მონდომებასა და გარჯაზე. ოფლში გაწურული მთელი ძალისხმევით მონდომებული მეცხვარის ხარჯზე ცხრები იკმაყოფილებდნენ წყურვილს. ქრისტიანის ცხოვრებაშიც ვპოულობთ მსგავსებას. ცხოვრებისეული სარბიელის ბევრი მონაკვეთი, რომელიც ჩვენი გასავლელია, ფლატოვანი, ბნელი და სახიფათო გვეჩვენება. მაგრამ ამასთან უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი უფალი ჩვენთან არის და თავისი მოქმედი ძალითა და უშუალო მონაწილეობით გაგვამაგრებს და გაგვამხნევებს. ცხოვრების ყველაზე უიმედო მომენტებში შემიძლია გავიხსენო, რომ მხოლოდ მას შეეძლო ჩემთვის შველა, მხოლოდ მას შეეძლო მიეცა აზრი, მიზანი და დანიშნულება ამა თუ იმ სიტუაციებში, რომლებიც მე უაზროდ მესახებოდა. უეცრად სიცოცხლე არაჩვეულებრივად გვეხატება. მე ვხვდები იმას, რომ წარმოვადგენ მისი მზრუნველობისა და ყურადღების ობიექტს. ამიტომაც ჩემს ცხოვრებაში არსებული მოვლენები იძენენ სხვანაირ არს. მე ვამჩნევ, თუ როგორ ერთიანდება ყველაფერი განსაზღვრულ, გონივრულ, კანონზომიერ მთლიანობაში. ამის შემეცნება ამხნევებს სულს, სტიმულის მომცემი და განმაახლებელია. ჩემი მისწრაფება ნამდვილი, ჭეშმარიტი სიცოცხლისაკენ დაკმაყოფილებულია. დიდი სიხარულით მე აღმოვაჩინე, რომ ჩემს უფალსა და მასწავლებელში ვიპოვე სრული კმაყოფილება. ცხადია, რომ არსებობს გარკვეული პროცენტი თავნება ხალხისა, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ღმერთის წინამძღოლობას. ისინი იმპოზიციაზე არიან, რომ ძალუძთ თავიანთი ცხოვრების გაკონტროლება, სადავეების საკუთარ ხელებში აღება და თავიანთ გემოზე მოწყობა. მათ აუცილებლად თავად სურთ საკუთარი ბედის გადაწყვეტა, თუმცა მათმა ჟინიანობამ თვით დაღუპვამდე შეიძლება მიიყვანოს. არანაირ ფასად მათ არ უღირთ ღმერთის წინამძღოლობის ქვეშ ყოფნა. მათ სურთ საკუთარი გზებით სიარული და ისეთი ჭებიდან წყლის შესმა, რომლის წყალსაც, როგორც ისინი ფიქრობენ, შეუძლია შესაბამისად მათი მოთხოვნილებების დაკმაყოფილება. ეს ადამიანები საოცრად მაგონებენ იმ ცხვრებს, ერთხელ რომ თვალყურს ვადევნებდი, როცა მათ გაუძღვნენ შესანიშნავი მთის ანკარა მდინარესთან. კრისტალურად სუფთა და გამჭირვალე წყალი ჩამოდიოდა მყინვარიდან და
მიედინებოდა დაბურული ხეებით თვალწარმტაცი ნაპირების გასწურივ. დინარისაკენ მიმავალ გზაზე ნერბები ხანდახან ჩერდებოდნენ და თავიანთ პატარა ბატკნებთან ერთად სვამდნენ გზის პირას განლაგებული ჭუჭყიანი გუბეებიდან შლამიან დაგუბებულ წყალს. წყალი ამ გუბეებში დაბინძურებული იყო არა მარტო წინ გასული ცხოველების მიერ დაყენებული მტვრით, არამედ მათი შარდითა და ნეხვით. მაგრამ ეს ჯიუტი ცხვრები დარწმუნებულები იყვნენ იმაში, რომ იპოვეს წყურვილის მოკვლის საუკეთესო საშუალება. წყალი ყარდა ნეხვისა და ჭუჭყისაგან და უვარგისი იყო სასმელად. გარდა ამისა, ცხადი იყო ისიც, რომ დაბინძურებული იყო მრგვალი ჭიებით, ასკარიდებითა და პარაზიტული ჭიების კვერცხებით. ამ ჭუჭყიანი წყლის დალევისას ცხურებს უსათუოდ შეხვათ პარაზიტები, იმ ავადმყოფობების წყაროები, რომლებსაც მძიმე დარღვევებთან მიჰყავს ორგანიზმი. ამის მსგავსად ადამიანებიც ხშირად ჯიუტად და დაუფიქრებლად მიდიან ამა თუ იმ მიზნისკენ. და მერე რა, მე არა ვფიქრობ, რომ ეს რაიმეს დამიშავებს. ფიქრობენ ისინი, ხოლოდ გამონაკლის შემთხვევაში ისინი აცნობიერებენ, რომ შედეგი მოგვიანებით გამოვლინდება. შეიძლება გაიაროს კარგა ხანმა, ვიდრე ისინი მიხვდებიან თავიანთ სდარი გადაწყვეტილების შედეგებს, როცა უეცრად წინ დაუდგებათ დიდი შეჭირვებები და იკითხავენ რატომ. იმისათვის, რათა თავიდან ავიცილოთ ეს საშიშროება და სიფრთხილის ზომები მივიღოთ, ღმერთი გვთავაზობს: მივცეთ უფლება მის კეთილ სულიწმიდას წინამძღოლობა გაგვიწიოს. ახალ აღთქმაში პავლე მოციქულის წერილებში დიდი მნიშვნელობა ენიჭება ღვთის შვილების დარიგებას, რათა არ აღმოჩნდნენ გამოუვალ მდგომარეობაში. ეს აზრი ნათლადაა გადმოცემული გალატელთა მეხუთე თავსა და რომაელთა მერვე თავში. გოლგოთას წინა პერიოდში თავად იესო ქრისტე ასწავლიდა თავის მოწაფეებს და ამასთან ჩვენს, რომ იგი მათ მოვლენდა სული წმიდას, რათა მან შეგვასწავლოს ყოველგვარი ჭეშმარიტება. იმაზე, რომ იესო მოგვივლენს ნუგეშის მცემელსა და წინამძღოლს, რომელიც იესო ქრისტესკენ გაგვიძღვება, ვკითხულობთ: მე მამას შევევედრები და ის სხვა ნუგეშის მცემელს მოგივლენთ, რათა თქვენთან იყოს საუკუნოდ. ჭეშმარიტების სულს, რისი მიღებაც არ შეუძლია წუთისოფელს, რადგან ვერ ხედავს და არ იცნობს მას, თქვენ კი იცნობთ მას, რადგან ჩვენთან რჩება და თქვენში იქნება. იოანე თავი მე-14, მუხლები მე-16 და მე-17. იგი მიგვასწავლის იმას, რომ მხოლოდ იესო ქრისტეში შეიძლება ვიქონიოთ ნამდვილად გააზრებული, კმაყოფილი ცხოვრება. ჩვენ შევიმეცნებთ სიხარულს, რომელიც იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენი სული მისი თანდასწრებით მიიღებს სიმშვიდეს მარადისობაში. იგი თავად იქნება ჩვენი საკვები და სასმელი წყარო, მისი ალდგომის წყალობით. ჩვენთვის მისაწვდომია გამარჯვების სიცოცხლე, ხოლო სულიწმიდის საშუალებით იგი ყოველდღიურად გვანახლებს და გვაკმაყოფილებს.